საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. მე ქეთევან ნასყიდაშვილი ვარ. SkyWay-ს ექსპერტი, სპიკერი, ტრენერი და მსხვილი ინვესტორი 2018 წლიდან. ასევე მე ვარ საერთაშორისო სისტემის ხელმძღვანელი SkyWay-ს სისტემაში. აქ მოზიდული მაქვს 120,000 ამერიკულ დოლარამდე ინვესტიცია. ვარ აგრეთვე ევროპის კოუჩთა ფედერაციის და სტუდიო გალატას წევრის სტატუსით დაიმონდი და სერტიფიცირებული კოუჩი სამ სფეროში. ესენია კოუჩინგი ბიზნეს გარემოს მხარდასაჭერად, ბიზნეს კოუჩინგი და წარმატების კოუჩინგი. მე ვარ სპეციალობით მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. მაქვს სასოფლო სამეურნეო ბიზნესი, მომყავს მარცვლეული კულტურები, ჩემს მშობლიურ რაიონში, დედოფლის წყაროში, შირაქის ველზე. ვარ წარმატებული ქალი ფერმერი და ბუნებით არ ვუშინდები სიძნელეებს. მიყვარს განვითარება, მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა, კარგი კონტაქტის და მეგობრობის დამყარება და მომწონს ასევე ძალიან მომწონს SkyWay-ს კომუნიტში თანამშრომლობა. პრეზენტაციის მიმდინარეობის დროს თუ გაგიჩნდებათ კითხვები, გთხოვთ დაწეროთ ჩატში. მე შევეცდები პრეზენტაციის ბოლოს მათზე ვუპასუხო ამომწურავად. მე დღეს მაინტერესებს, აქ გვესწრებიან მოწეული სტუმრები თუ არა, ანუ ისინი, რომლებიც ჯერ არ არიან ჩვენს კომპანიაში, ინვესტორები და პარტნიორები. შესაძლებელია ახლა გვესწრებიან ისინი. თუ ახლა არ გვესწრებიან, მაშინ ჩანაწერი უახლეს პერიოდში დაიდება YouTube არხზე და უკვე ყოველას ექნება საშუალება მისი ნახვის და მოსმენის. მეგობრებო, ძალიან კარგი პრაქტიკაა, როცა პრეზენტაციაზე მესწრებიან სტუმრები. ან უკიდურეს შემთხვევაში მერე ისმენენ ჩანაწერს და გამოხატავენ ინტერესს იმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის მიმართ. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ SkyWay-ს ქართულ გუნდს ამით გვეძლევა შესაძლებლობა კომპანიაში მოვიზიდოთ ახალი ინვესტორები და პარტნიორები. აგერ უკვე სამი წელია ამ დღეს ხუთშაბათობით ტრადიციულად მიგაპოლისის ვირტუალურ სივრცეში ვხვდებით ერთმანეთს მე და თქვენ და მე ამ დროს საუბრობ ხოლმე SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. მე ახლა გაჩვენებ სლაიდებს ამ ეკოლოგიურ ინოვაციური ტექნოლოგიის ამსახო სლაიდებს. მე თქვენ ახლა კიდევ დამატებით გეტყვით, რა მოგებას მიიღებთ, თუ კი მხარს დაუჭერთ სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიას და ინვესტირებას გააკეთებთ ჩვენს კომპანიაში. გაჩვენებთ მის მახასიათებლებს და უპირატესობებს დღეს არსებულ ყველა სახის პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. დანარჩენი ახლა რამდენად სწრაფად მიიღებთ გადაწყვეტილებას და რამდენად სწრაფად შემოგვიერთდებით, ეს უკვე თქვენზე იქნება დამოკიდებული. მოდით მაშ დავიწყოთ დღევანდელი პრეზენტაცია. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩვენ ჩართული ვართ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების პროექტში. ამიტომ სწორი იქნება თუ დასაწყისშივე გავაანალიზებთ რა მდგომარეობაშია დღეს უკვე არსებული პირველი დონის ტრანსპორტი. პირველი დონის ტრანსპორტი არის მიწისზედა პირზე მოძრავი ყველა სახის შიდაცვის ძრავიანი ტრანსპორტი. წლების წინ ეს ტრანსპორტი არ იყო ასეთი დიდი რაოდენობით მსოფლიოში და არც ასე დიდი და მძლავრ საფრთხეებს უქმნიდა ადამიანს. მაგრამ ამჟამად, როგორც ყველა ხედავთ, მდგომარეობა საგრძნობლად შეცვლილია. აქ აი ამ სლაიდზე თქვენ ხედავთ დღევანდელ პირველი დონის ტრანსპორტს, საცობს, გადატვირთულ გზას, ტრანსპორტს, ადამიანებს. რთულდება მგზავრობის გადაყვანა და ტვირთების დროული გადაზიდვა. ზარალდება ბიზნესები.
ხელი ეშლებათ ადამიანებს. აი ამასთანავე პირველი დონის ტრანსპორტი საგანგაშო დაბიზურებს ატმოსფეროს, გარემოს, ეკოლოგიას და ჰაერს. რა ხდება ამ დროს, მეგობრებო? აი რა ხდება ამ დროს, როცა ჩვენს წინ ან ჩვენს გვერდით მოძრაობს ასეთი მრავალი ავტომანქანა. ნახეთ ეს სლაიდები და ავტომანქანებიდან გამონაბოლქვი. სად მიდის და რას აზიანებს ეს გამონაბოლქვი? ეს მავნე გაზები და მომწამლავი ქიმიური მეტალები. რა თქმა უნდა, ეს მავნე გამონაბოლქვი უკვალოდ არ ქრება. ჰაერიდან ის უერთდება წყალს და ნიადაგს და მასიურად ეწამლება გარემო. ამას გარდა აი აქ ამ სლაიდზე ნაჩვენებია, როგორ იცვლება მიწის საფარი. ნახეთ, მარცხენა მხარეს გამოხატულია თანამედროვე მდგომარეობა, თანამედროვე პირობები, სადაც ძალიან ხშირი აი ასეთი დონის ნიადაგები და აი ასეთი დონის კლიმატი. მარჯვენა მხარეს შედარებით ადრინდელი პერიოდის კლიმატია გამოხატული, როცა ჯერ კიდევ დედამიწაზე არ იყო კლიმატის შეცვლის აი ასეთი საშიშროება. აქ ამ სლაიდზე როგორც ხედავთ, თვალსაჩინოა დედამიწის გლობალური ცვლილება. მოწამლული ატმოსფეროდან ეს ჰაერი პირდაპირ ხვდება ჩვენს ფილტრებში. იცვლება სითბური თანაფარდობა ბუნებაში. მატოლობს ტემპერატურა, უარესდება ნიადაგის სტრუქტურა, იფიტება, გამოუსადაგარი ხდება. და რა თქმა უნდა, მიდის გაუდაბნოების პროცესები და ეს პროცესები შეუქცევადია. ცირდება ნაყოფიერი სასოფლო სამეურნეო სავარგულების ფართობი და მოსავლიანობა. სავარგულების ფართობი და მოსავლიანობა რომ ცირდება, რა თქმა უნდა, მოსახლეობის სურსათის მომარაგებას ექმნება საფრთხე. კლიმატის ცვლილება მოქმედებს, ძალიან მოქმედებს ამასთანავე ადამიანის ჯანმრთელობაზე. ტემპერატურის მატება, წყალდიდობა, ექსტრემალური ნალექი გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის სიცოცხლეზე. იწვევს ისეთ ძლიერ ჰუმანიტარულ კატასტროფებს, რომელიც ართმევს ადამიანებს თავშესაფარზე საარსებო წყაროს. იწვევს ასევე ათეულ ათასობით და ასეულ ათასობით ადამიანის იძულებით გადაადგილებას, ანუ მიგრაციას. ჩვენ აშკარად ვხედავთ, რომ დღევანდელი ტრანსპორტი ნამდვილად არის სერიოზულად რთული პრობლემების წინაშე. ეს პრობლემებია: ჩამოთვლი ახლავე ამ პრობლემებს, გადატვირთული გზები და მაგისტრალები, დაუცველი უსაფრთხოება, როდესაც ადამიანი ხდება ისეთ გარემოში და ისეთ პირობებში, რომ არ არის დაცული მისი უსაფრთხოდ გზავრობა. გარემოს დაბინძურება, ესაც დიდი პრობლემაა თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტის. და რაც თავარია, დიდი კაპიტალური საექსპლუატაციო და ენერგეტიკული დანახარჯები. ესაა თანამედროვის პირველი დონის ტრანსპორტი. ნახეთ, უზარმაზარი რაოდენობით დაუცვლელი ავტომანქანები გზებსა და მაგისტრალებზე, ქალაქის ქუჩებში, პატარა დასახლებებში და ასევე ანალოგიური მდგომარეობა შექმნილი საპორტო ზონებშიც. საპორტო ზონები ეს ბიზნესის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალაა, იმიტომ რომ პორტებიდან თითქმის ბევრ ქვეყანაში, რომელსაც აქვს საზღვაო მიმოსვლა, შემოედინებიან და საექსპორტოდ გადის ძალიან მნიშვნელოვანი რაოდენობის ტვირთები. მაგრამ აი ასეთ გადაჭედილ და გადატვირთულ საპორტო ზონაზე ლაპარაკის კი ზედმეტია, რომ აქ იქნება დაცული ვადები, თუნდაც ჩამოტვირთვის ან თუნდაც დატვირთვის და ექსპორტირების ნებისმიერი ტვირთის. აი ასეთ გადატვირთულ საპორტო ზონებში დიდხანს ელოდებიან გემები გადმოტვირთვას და დატვირთვას. გვაქვს სხვა სლაიდები, სადაც კარგად ვხედავთ აი არამდგომარეობა თუნდაც დიდ ქალაქებში, გლობალური დასახლების
მქონე ქვეყნებში და დიდ ქალაქებში. ნახეთ, უბრალოდ წარმოუდგენელი აქ ნორმალურად იმგზავროს ადამიანმა. გვაქვს სლაიდი, სადაც წარმოგიდგენია 11 დღე დღის განმავლობაში, 11 დღე და ღამის განმავლობაში გაგრძელებული აი ეს საცობი, რომელზეც 11 დღე ღამის განმავლობაში ათენებდნენ და აღამებდნენ აი ამ ტრანსპორტში ადამიანები. ეს ძალიან რთული მდგომარეობაა, მეგობრებო. უზომოდ რთული მდგომარეობაა, როდესაც ადამიანი ხდება აი ასეთ გაუსაძლის პირობებში. აი ასე გამოიყურება საცობები დღეს მრავალ ქვეყანაში, სადაც არის პირველი დედამიწის ზედაპირზე, პირველი დონეზე მოძრავი მანქანების სიმრავლე. რა თქმა უნდა, ჩვენს დედაქალაქშიც არის ხოლმე აი ასეთი საცობები. ეს ღამის თბილისია. მე მაქვს ორი სლაიდი მოყვანილი აქ. შესახედავად, რომ უყურებ მომწონს ძალიან ეს ლამაზია თითქოსა, ეს ღამის თბილისი, მაგრამ ამავე დროს ძალიან რთულია ამ დროს საცობში მოხვედრა, როდესაც სამსახურიდან მოდიხარ, სახლამდე ვერ მიგიღწევია, როდესაც გუგუნებს ასობით და კიდევ უფრო მეტი მანქანა, იწამლება ჰაერი, სუნთქავ აი ამ მოწამლულ გაზებსა და მეტალების შემცველ ჰაერს, გაგვიანდება სახლში, იცი, რომ ხვალისევ ადრე ხარ ასეთ გომი და სამსახურში წასასვლელი და დასვენებაზე ლაპარაკის ეთმეტია, სახლში მისვლაც კი გართულებულია. და რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად დრამატულად გამოიყურება აი ეს სლაიდი, რომელიც კარგად გამოსახავს დღეს შექმნილ მდგომარეობას. ნახეთ, როგორ დაბინძურებულ ჰაერს უთქავენ ადამიანები, ცხოველები, ფრინველები, წყალში მცხოვრები ეკოსისტემები. აი ამის შედეგად, აი ასეთი გამონაბოლ ქვეყნის შედეგად, აი ასეთი სითბური, მომატებული სითბური ენერგეტიკის შედეგად იცვლება კლიმატი მთელ მსოფლიოში და არა მხოლოდ რამდენიმე ქვეყანაში. გლობალურად იცვლება კლიმატი, იმატებს ტემპერატურა, მიწაზე მსგავსება აი ესეთ დაშაშრულ ნიადაგის მქონე, ზედაპირის მქონე ნიადაგს. რა თქმა უნდა, გადიდებული ტემპერატურის გამო ხდება ჩრდილოეთ პოლუსის ყინულების დნობა. მატულობს ზღვის დონე და ხმელეთის ნაწილი დაბლობი ფართობები იძირება. იკარგება უამრავი კვადრატული კილომეტრი ხმელეთის ნაწილები. მეგობრებო, აი ასეთ სლაიდებს რომ ვუყურებთ, აი ასეთ სახის გადაცემებს რომ ვუსმენთ, აი ასეთ საცობებში რომ ხვდებით, როდესაც გვესმის გაუდაბნოების დაწყება თუნდაც ჩვენს მშობლიურ რეგიონში, როდესაც ხედავთ ასეთ გაუსაძლეს მდგომარეობას, ყოველთვის გვეს ასეთი კითხვა გვებატება. ეძებს თუ არა ადამიანი გამოსავალს აი ამ ასეთი შექმნილი მდგომარეობიდან? ან რა შეიძლება არსებობდეს, რა გამოსავალი შეიძლება არსებობდეს აი ასეთ შემთხვევებში? მოდით ახლა მე მოგიყვებით, თუ რა გამოსავალი შეიძლება იყოს დღევანდელი მსოფლიოსთვის აი ასეთი შექმნილი მდგომარეობიდან. მე მოგიყვებით საუკუნის გამოგონებაზე. 40 წლის წინ აკადემიკოსმა, კოსმოსურ ტექნოლოგიებში დასაქმებულმა ინჟინერ-ტექნოლოგმა და გამომგონებელმა ბატონმა ანატოლი იუნიცკიმ მიზნად დაისახა შექმნა, რომ შეექმნა სრულიად ახალი სახეობის ტრანსპორტი. მისი აზრით, მისი სურვილით, მისი გეგმით აი ეს ტრანსპორტი ჩაანაცვლებს და განწირთავს ასე საგანგაჟოდ მომრავლებულ პირველი დონის ავტომანქანებს. უკეთესობისკენ შეცვლის გარემოს, ადამიანებს მთელ პლანეტაზე შეუმსუბუქებს ცხოვრებას, ბიზნესის კეთებას, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვას. მან მართლაც გამოიგონა ახალი სატრანსპორტო ტექნოლოგია და ეს არის SkyWay-ს ინოვაციურ ეკოლოგიური სიმებიანი
ტრანსპორტი, რომელიც მიწისზედით მაღალი სიმტკეცის რელსებზე გადაადგილდება. ეს ტრანსპორტი არის, მეგობრებო, კომფორტული, უაღრესად ლამაზი ვიზუალის მქონე, უმაღლეს დონეზე დამუშავებული ტექნოლოგია და მას, აი ასეთი ვიზუალის, ასეთი ტექნოლოგიის და აი ასეთი დიდი მომავლის მქონე ტრანსპორტს დღეს მხარს უჭერს 210-ზე მეტი ქვეყნის თითქმის 600,000-მდე ინვესტორი. რას ნიშნავს მხარს უჭერს? ეს ნიშნავს, რომ აი ამ ადამიანებს, 600,000-მდე კაცს, ბიზნესმენს, ჩვეულებრივ ადამიანს, მოსამსახურეს, პატარა თუ დიდი ბიზნესის მკეთებელ ადამიანებს აქვთ ინვესტირება გაკეთებული ჩვენს კომპანიაში, SkyWay-ს კომუნიტში და ეს ფინანსები ხმარდება ჩვენივე ტექნოლოგიის განვითარებას და დამკვიდრებას მთელს ქვეყნიერებაზე. ჩვენი კომპანია დიდი პოპულარობით სარგებლობს და მოთხოვნადია. თუნდაც აი აქედან ჩანს, როგორი მოთხოვნადია ჩვენი კომპანია, როდესაც ხედავთ, რომ აი ამდენ ქვეყანაში არის ის უკვე გასული და აი ამდენი ინვესტორი უჭერს მხარს. ყველა ადამიანისთვის, განურჩევლად ენის, ფერის, ეროვნების, სოციალური ფენისა და ზოგადად ყველა ადამიანისთვის, ყველას, აბსოლუტურად ყველას სჭირდება სუფთა ჰაერი, სუფთა გარემო, ოჯახის წევრების ჯანმრთელობა, ბავშვების ჯანმრთელობა და ბავშვების სუფთა ეკოლოგიურ გარემოში გაზრდა, განვითარება. მეგობრებო, მე გაჩვენებთ ახლა რამდენიმე სლაიდს, რომელიც ასახავს კიდევ უფრო კარგად ჩვენს ტრანსპორტს. აი ხედავთ, ეს არის ტრანსპორტი თავისი ეკოლოგიური სადგურით, გამოდის და შედის სადგურში. აი მაგალითად, აქ ორი სახეობის ტრანსპორტი, რომელიც ზევით მოძრაობს, აი ეს SkyWay-ს გზაზე, SkyWay-ის სიმებიან გზაზე ასე ეძახიან, რომელიც მაღლა მოძრაობს, ეს არის 500 კმ/სთ-იანი სიჩქარის ტრანსპორტი და შესაძლებელია შემდგომში მისი სიჩქარე კიდევ უფრო გაიზარდოს. ხოლო ქვევით მოძრავი ტრანსპორტი, ეს არის 150 კმ/სთ-ში, აი ასეთი სისწრაფით მოძრავი ტრანსპორტი. ვიზუალურად, როგორც გითხარით, ძალიან ლამაზია, ამავე დროს ეკოლოგიურია, ეკოლოგიური სადგურები და ეკოლოგიური გზები ემსახურება აი ამ ტრანსპორტს. ნახეთ, აქვს კიდევ სხვა სახეს. სულ 11 სახეობის ტრანსპორტი აქვს შექმნილი ბატონ ანატოლი იუნიცკის. აქედან 4 არის სატვირთო დანიშნულების და დანარჩენი 7 სახეობა არის სამგზავრო დანიშნულების. გვაქვს კიდევ უფრო ლამაზი, აი ეს დელფინის მსგავსი და ასეც ეწოდება, დელფინი ეწოდება აი ამ ასეთი ფორმის ტრანსპორტს. მე მინდა გაჩვენოთ ტრანსპორტი, რომელიც განსაკუთრებულია, სატრანსპორტო ტრანსპორტი, რომელიც განსაკუთრებულია. აი წეღან ჩვენ აღვნიშნეთ, რომ პორტებში არის გადატვირთული მდგომარეობა და ძალიან ძნელია დროულად ტვირთების ჩამოტვირთვა, დატვირთვა, ექსპორტირება, იმპორტირება. აი ხედავთ, აი ამ სლაიდზე ძალიან ლამაზად და ძალიან კარგად არის გადმოცემული, როგორ არის განტვირთული საცობებისგან პორტი. ხედავთ მეგობრებო, SkyWay-ის გზით, აი ასეთი სახეობის გზით, SkyWay-ის ტრანსპორტი პირდაპირ მიდის გემამდე. იმდენად არის დახვეწილი მისი სატვირთო ტრანსპორტი, რომ თვითონვე ყოველგვარი ამწევების გარეშე თვითონ გადმოტვირთავს, აი ამ ტვირს თვითონვე ჩატვირთავს და ძალიან კომფორტულად ემსახურება ამ საქმეს, რასაც ქვია გემებით გადაზიდვა, გადმოტვირთვა და გემებით შემოტანა სხვადასხვა იმპორტული საქონლის. მე არ მომბეზრდება SkyWay-ის ტრანსპორტის ჩვენება თქვენთვის, მეგობრებო, მაგრამ აი განსაკუთრებულად
ისეთი სლაიდები მომყავს ხოლმე, რომელიც ძალიან თავმოწყალია და კარგად ასახავს მის თვისებებს, მის მახასიათებლებს, მის უპირატესობებს პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. და მე მინდა ახლა გაჩვენოთ, რა უპირატესობა აქვს იუნესკოს ტრანსპორტს თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. აი ამ სლაიდს აქვს ასეთი დასათაურება: SkyWay და ეკოლოგია. აი ეს უპირატესობა ზუსტად SkyWay-ს ტრანსპორტის, რომ მისი ეკოლოგიურობაა ყველაზე დიდი უპირატესობა. რის ხარჯზეა ეკოლოგიური ჩვენი ტრანსპორტი? ეს უპირატესობა, როგორც გითხარი, SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს შიგაწესრავა და არ იყენებს სიახლეულ საწოს. ჩამოთვლი ბენზინს, დიზელს, გაზს, ქვანახშირს, ზოგადად აი ამ ტრადიციულ საწოს, რასაც იყენებს საწავის სახეებს, რასაც იყენებენ პირველი დონის შიდაწესრავიანი ტრანსპორტის სახეობები. ჩვენს ტრანსპორტს, ანუ ეკოლოგიურ ტრანსპორტს, ინოვაციურ ტრანსპორტს აქვს საკუთარი აკუმულირებადი სისტემები და ისინი დღის სინათლის გარდაქმნის ელექტროენერგიას და გადაადგილებისთვის მოიხმარს აი ამ ენერგიას. ზუსტად ამის გამო, რომ ის არ მოიხმარს წიაღისეულ საწოს და რომ მას არ აქვს მავნე გამონაბოლქვი, აი ამიტომ არის ეს ტრანსპორტი ეკოლოგიური და არაბინძურებს გარემოს, ატმოსფეროს, ეკოლოგიას და ჯანმრთელობისთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნის ადამიანისა და ზედამიწაზე არსებული ფლორა ფაუნის სიცოცხლისა და განვითარებისათვის. ეს ისეთი მნიშვნელოვანი უპირატესობაა, რომ ამაზე ვერც ერთი დღეს პირველ დონეზე მოძრავი ტრანსპორტი ვერ შეედრება ჩვენს ტრანსპორტს. ეს არის ზუსტად ყველაზე მთავარი უპირატესობა: გარემოს და ეკოლოგიის გაუმჯობესება, ატმოსფეროს, ჰაერის, წყლის, ნიადაგის გასუფთავება, ასეთ ნიადაგებში ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების წარმოება, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დამკვიდრება, ბიზნესების ხელის შეწყობა და ზოგადად ადამიანის ყოფა ცხოვრების გაუმჯობესება. ახლა მე გადავინაცვლებ რამდენიმე წლის წინ. 2014 წელს ჩვენი კომპანია დარეგისტრირდა ინგლისის იურისდიქციაში. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენი კომპანია არის დაქვემდებარებული ევროპული ევროპულ საკითხებს და ინგლისის იურისდიქციას. ეს ნიშნავს, რომ როდესაც ის ბაზარზე გავა, ის იქნება ზუსტად ეს ინგლისის ლონდონის საერთაშორისო საფონდო ბირჟაზე. რეგისტრაციის შემდეგ, მას შემდეგ, როდესაც ეს კომპანია დარეგისტრირდა, საჭირო გახდა კომპანიის სატრანსპორტო სახეების სერტიფიცირება და მათი მთელი მსოფლიოსთვის ჩვენება. ამას სჭირდებოდა ტერიტორია, თავისი ინფრასტრუქტურა, საცდელი გზების მშენებლობა, სატრანსპორტო საშუალებების ყველა სახის დატვირთვაზე გამოცდა. ეს ყველაფერი კი მოითხოვდა ძალიან დიდ ფინანსებს. კომპანიას ამის ფინანსები არ ჰქონდა. ამიტომ გადაწყდა ტექნოლოგიის განვითარების პროცესისთვის კრაუდფანდინგის, ანუ სახალხო დაფინანსების გამოყენება. ნახეთ, კომპანიის განვითარება საფონდო ბირჟაზე გასვლამდე დაიყო 15 ეტაპად. თითოეულ ეტაპზე ინვესტირების საშუალებით უნდა მოზიდულიყო წინასწარ დაგეგმილი თანხები, რათა შესრულებულიყო ეს მისია: SkyWay-ს სიმებიანი ტექნოლოგიის ყველა სახეობის ტრანსპორტის სერტიფიცირება. და აი ეს ზუსტად ეს მისია დაეკისრა მინსკის მახლობლად პატარა ქალაქ მარინა გორკაში ეკოტექნოპარკს. ეს ეკოტექნოპარკი აშენდა SkyWay-ს ყველა სახეობის ახალი ტრანსპორტის გამოცდა, ტესტირებები და სერტიფიცირება მოხდა და თავისი მისია მარინა გორკას ეკოტექნოპარკმა შეასრულა წარმატებით. მეგობრებო,
მას შემდეგ პარალელურად 2018 წლიდან არაბთა გაერთიანებულ ემირატებშიც შარჟაში დაიწყო SkyWay-ს ინოვაციური ცენტრის და დუბაიში კი რამდენიმე კილომეტრიანი რეალური ტრასის მშენებლობები. და უნდა გითხრათ ძალიან მომწონს რომ აი ამ საკითხზე როცა ვლაპარაკობ, შარჯაში და დუბაიში დაწყებული მსოფლიო მნიშვნელობის მშენებლობები წარმატებით დაგვირგვირდა. უფრო მეტიც, გასული წლის შემოდგომიდან იქ დაიწყო და წელს გაზაფხულზეც მიმდინარეობდა ექსპო 2020. სხვადასხვა ქვეყნებიდან აქ ჩამოვიდნენ ინვესტორები, სამთავრობო დელეგაციები, ბიზნესმენები, კერძო პირები, ტრანსპორტის სფეროთი დაინტერესებული ადამიანები. მოხდა სერიოზული მოლაპარაკებები, ხელი მოეწერა SkyWay-ს ტრასების მშენებლობის დიდ პროექტებს სხვადასხვა ქვეყნებში. ასევე გაფორმდა შეკვეთები გზების მშენებლობისთვის აუცილებელ პროექტირებაზე. აქ ბატონი ანატოლი იუნიცკი მუშაობს გარდა იმისა, რომ მუშაობს და ნაფონდა განავითარებს SkyWay-ს ტრანსპორტს სხვადასხვა ქვეყნებში, ის სხვა გლობალურ პროექტებზეც მუშაობს და სერიოზული წინსვლა და სერიოზული გამარჯვებებიც აქვს. ეს უდიდესი ინოვაციები იქნება: ეკოსახლების მშენებლობა, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა, მათი გამოყენება სოფლის მეურნეობაში და ყველაზე მთავარი ხაზოვანი ქალაქების განლაგება. ხაზოვანი ქალაქები ეს არის ახალი სიტყვა სოფლის ურბანულ განვითარებაში. აი ეს სლაიდი ასახავს ეკო სახლებს, თავისი ეკოლოგიური გრუნტები, ეკოლოგიურ გრუნტებში მოყვანილი ნარგავლებით და კვების პროდუქტებით. ხო, აი ეს სლაიდი კარგად გვიჩვენებს, ეს სლაიდი ხაზოვანი ქალაქების სიკეთეს. აი აქ ერთად არის გაერთიანებული SkyWay-ს ტრანსპორტის, ეკოგრუნტების და ეკოსახლების სიკეთე. მე დავახასიათო ძალიან მცირედ აი ეს ხაზოვანი ქალაქები. აქ შუაში ჩვენ ვხედავთ SkyWay-ს გზას, მის ეკოლოგიურ სადგურს, ამ გზაზე მოძრავ ტრანსპორტს და მთლიანი ქალაქის განაშენიანება და დასახლებული პუნქტების განაშენიანებაც მიყვება სიგრძივად, ხაზოვნად, იმიტომ რომ ხაზოვანი ქალაქები სიგრძივად მიყვება აი ამ SkyWay-ს ტრანსპორტის გზას. აქ არის განაშენიანება ეკოლოგიური სახლებით, გამოყენებულია ეკოლოგიური გრუნტები. აქ ყველაფერი სისტემურად კომპლექსში იქნება ეკოლოგიური, იმიტომ რომ ტრანსპორტი იქნება ეკოლოგიური, არ იქნება მალე გამონაბოლქვები და მომწამლავი გაზები და ქიმიური მეტალები, არ იქნება აქ ნიადაგი დაბინძურებული და წყალი დაბინძურებული აი ამ მალე გამონაბოლქვებისგან, იქნება ეკოლოგიური გრუნტი, იქნება ეკოსახლები, რომელიც არ იმოქმედებს უარყოფითად ადამიანის ჯანმრთელობაზე. ასევე ეკოლოგიურ გრუნტებში მოვა ეკოლოგიურად სუფთა კვების პროდუქტები, ხილი, მარცვლეული, ბოსტნეული და მთლიანად რომ ვამბობთ კომპლექსში კარგად იქნება დაცული ადამიანისთვის აუცილებელი სუფთა გარემოს ნორმები და მისი ჯანმრთელობა, მისი ჯანმრთელი ცხოვრების წესი. და ძალიან კარგია, რომ ეს ეკოლოგია მოგცემს, აი ეს ტექნოლოგია მოგცემს საშუალებას თავი ავარიდოთ ყველა პრობლემას, რასაც ქმნის თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. რა პრობლემები აქვს თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტს? აი აქ ჩვენ გვაქვს გრაფიკები ნახაზების სახით, რომელიც კარგად გვაჩვენებს თანამედროვე ტრანსპორტთან შედარებით უდიდეს უპირატესობებს SkyWay-ს ტრანსპორტის სახით. აქ მოცემულია რამდენიმე გრაფიკი.
კაპიტალური ხარჯები, საექსპლუატაციო ხარჯები, ენერგეტიკული დანახარჯები, დაბინძურების მაჩვენებელი, ავარიულობის მაჩვენებელი. ამ ყველაფრით SkyWay-ს ტრანსპორტი აღემატება ყველა სხვა პირველი დონის ტრანსპორტს. ხოლო გამტარუნარიანობით, ადამიანების გადაყვანით, გადაზედვით კი ის პირველ ადგილზეა, ყველაზე დიდი ტრაფიკული მაჩვენებელი აქვს. აი აქ ამ გრაფიკზე, აი ამ სლაიდზე, მწვანე ფერი და ეს ნაჩვენები SkyWay-ს გრაფიკები, ხოლო დანარჩენი ლურჯი ფერის გრაფიკები, ნაჩვენებია ლურჯი ფერის დიაგრამების, ნაჩვენებია ყველა სხვა პირველი დონის ტრანსპორტი. მინდა კიდევ დავახასიათო სხვა უპირატესობას, გაჩვენოთ სხვა უპირატესობას SkyWay-ს ტრანსპორტეს. ეს არის აეროდინამიკურობის წინააღმდეგობის მაჩვენებელი. ნახეთ, ქვევით გამოსახულია ჩვეულებრივი პირველი დონის ავტომანქანა, რომელიც მოძრაობის დროს აწყდება ძალიან დიდ წინააღმდეგობას ჰაერისთან. უყურეთ, რაც უფრო აუჩქარებს ეს პირველი დონის ტრანსპორტი და რაც უფრო სწრაფად მოძრაობს, მით უფრო იზრდება მისი წინააღმდეგობა, მას უფრო მეტი წინააღმდეგობა ხდება ჰაერიდან და მისი აეროდინამიკურობის კოეფიციენტი შეადგენს 0.4. ეს ნიშნავს, ეს მაჩვენებელი დიდია, იმიტომ რომ ჰაერი დიდ აეროდინამიკურობას უწევს ჩვეულებრივ პირველი დონის ავტომანქანას. რა მდგომარეობაა SkyWay-ს ტრანსპორტთან შედარებით? თავისი აეროდინამიკური ფორმის გამო SkyWay-ს ტრანსპორტისთვის ჰაერის ტურბულენტობა არ წარმოადგენს რაიმე დიდ წინააღმდეგობას. ჰაერის აეროდინამიკურობის წინააღმდეგობის მაჩვენებელი აქვს მაღალი. ის 6-ჯერ ნაკლებია ჩვეულებრივ პირველი დონის ყველა ტრანსპორტის აეროდინამიკურობის წინააღმდეგობის მაჩვენებელთან. ეს ნიშნავს, რომ რაც არ უნდა მოუჩქაროს SkyWay-ს ტრანსპორტმა და რაც არ უნდა სწრაფად იაროს, ის 6-ჯერ მაინც ნაკლები საწოლის დანახარჯით გამოირჩევა. ანუ ჩვეულებრივი პირველი დონის ავტოტრანსპორტი დახარჯავს 6-ჯერ მეტ საწოს ერთი და იგივე სიჩქარეზე ვიდრე SkyWay-ს ტრანსპორტი. ნახეთ, რამ ხელაზე დიდია ენერგეტიკული ხარჯები SkyWay-ს ტრანსპორტთან შედარებით პირველი დონის ტრანსპორტზე. პირველი დონის ტრანსპორტი, ჩვენ ხო ვიცით, რომ შიდაწვის ძრავები მოიხმარენ წიაღისეულს საწოს. წიაღისეული საწოვი საკმაოდ ძვირია, ბენზინი, დიზელი, ქვანახშირი, გაზი, ეს საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა. თან ყოველ დღიურად, ყოველ საათობრივად შეიძლება ავტომანქანებს ეს საწოვი. ორი წუთის ველი ივლის პირველი დონის ავტომანქანა საწოვის გარეშე. SkyWay-ს ტრანსპორტთან შედარებით რა ხდება? SkyWay-ს ტრანსპორტი არ მოიხმარს, როგორც ზევით აღნიშნეთ, არავითარ იმ საწოს, რომელიც მოიპოვება მიწისზედიდან. ის თვითონ ქმნის, მეგობრებო, SkyWay-ს ტრანსპორტი თვითონ ქმნის თავის საწოს და აი ამ საწოვით გადაადგილდება. რამ ხელაზე ეკონომიურია SkyWay-ს ტრანსპორტი? თავად წარმოქმნის საწოს, თავად გადაადგილდება და ეს საწოვი ფაქტიურად მას მარტივად უფასოდ აქვს გამოყენებული. და თან ეს საწოვი, მზის ენერგიისგან მიღებული ელექტროენერგია, არ არის მავნე გამონაბოლქვების შედეგად. ეს არის ეკოლოგიური საწოვი და ეკოლოგიური ტრანსპორტი. გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. მე ჯერ ისევ ვახასიათებ უპირატესობებს SkyWay-ს ტრანსპორტისას ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტზე. და რაც მე ასეთ მაგალითს განვიხილავ, მე თვითონ დავწმუნდებით, რომ SkyWay-ს ტრანსპორტს აქვს დიდი უპირატესობები სხვა ტრანსპორტთან შედარებით. ამ სლაიდზე ჩვენ გვაქვს ნაჩვენები, თუ როგორ იცავს SkyWay-ს ტრანსპორტში, უბრალოდ რა იცავს SkyWay-ს ტრანსპორტში უსაფრთხოებას. ანუ რა უშლის ხელს ავარიულობას და რატომ არის ის უსაფრთხო,
ადამიანისთვის, თუნდაც მეორე დონეზე მამაყვანელი ადამიანის სიცოცხლე როგორ არის უსაფრთხოდ დაცული. უბრალოდ ყოველ წმეში ჩვენ გვაქვს მოწყობილობა, რომელიც მარჯვნე და მარცხნე ორივე რელსზე, ორივე სიმზე, SkyWay-ს ორივე სიმზე, ორივე რელსზე, აი ამ ყოველ წმეში ჩასმული მოწყობილობა იცავს SkyWay-ს ტრანსპორტს რელსებიდან გადავარდნისთან. ეს ნიშნავს, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი არასდროს არ გადავარდება სიმიდან, არ მოწყდება სიმს. კოლის მასზე იმოძრავებს. დაჯახება გამურიცხულია, იმიტომ რომ SkyWay-ს ტრანსპორტი არის სენსორული და ის მხოლოდ ერთი მიმართულებით მოძრაობს. სენსორები იცავენ მას, სენსორები ისია გათვლილი, რომ რაღაც გარკვეულ მანძილზე მიახლოვებას ზღუდავს უკვე ორი ტრანსპორტი ერთმანეთს ვერ მიუახლოვდება განსაზღვრული მანძილზე, განსაზღვრულ მანძილზე მეტად. წარმოუდგენელია, რომ ის მიუახლოვდეს ისეთი მაჩვენებლით, ისეთი მანძილით, რომ გამოიწვიოს ავარია. მეგობრებო, აი ამ შემთხვევაში ყოველას ყველანაირად არის დაცული ადამიანის უსაფრთხოება. გვაქვს კიდევ საინტერესო სლაიდი, რომელზეც მინდა შევაჭერო თქვენი გადაწყვეტა. ნახეთ, აქ ჩვენ განვიხილოთ უნდა ორი მაგალითი. ერთი მაგალითი, როდესაც შენდება ა და პ წერტილებს შორის ჩვეულებრივი ტრანსპორტის, პირველი დონის ტრანსპორტის, თუნდაც საავტომობილო ტრანსპორტის ან სარკინიგზო ტრანსპორტის ქსა და როდესაც შენდება მასზე ჩვენი კომპანიის SkyWay-ს სიმებიანი ეკოლოგიური ინოვაციური ტექნოლოგიის ქსა. ნახეთ, აი ძალიან მარტივია ახსნა და ძალიან მარტივია SkyWay-ს ტრანსპორტის ოპერატორობის დანახვა. უბრალოდ, როდესაც ჩვენ ვაშენებთ SkyWay-ს ტრანსპორტს, მხოლოდ ა და ბ წერტილებში ვაკეთებთ დგარებს, გადავჭიმავთ მასზე SkyWay-ს ტრასას, სიმებს და ჩვეულებრივ SkyWay-ს ტრანსპორტი გაივლის მასზე შეუფერხებლად. მორჩა, აი ეს არის მხოლოდ მთელი მისი მშენებლობა. ამავე დროს ხედავთ, რომ მხოლოდ ა და ბ წერტილებში ხდება SkyWay-ს ტრანსპორტის მშენებლობისას დედამიწასთან შეხება და მასზე ძალიან ძალიან ცირე ზემოქმედება. მაგრამ რა ხდება, როდესაც ჩვენ ვაშენებთ ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტის გზას ან თუნდაც სარკინიგზო გზას? აი ეს მთელ სიგრძეზე ა და ბ წერტილებს შორის მიწა, წყალი, შემაღლებული ადგილი, ჩაღრმავებული ადგილები, ყველაფერი უნდა მოსწორდეს ერთ ნიშნულზე, ერთ დონეზე. ან უნდა მოიჭრას მიწა, ამოისოს ხრმული, აი აქ წყალსატევი ან უნდა ამოშრეს, ნუ თუ აქ მდინარეა და წყალსატევია და თუ კი საშუალება გვექნება, უნდა გაიდოს ძვირად ღირებული, ძალიან დიდი კაპიტალური დანახარჯების შედეგად დაშენებული ხიდი, ხო? ყველაფერი ეს დაკავშირებული არის ბუნებასთან შეხებასთან, ბუნებასთან, არა მარტო შეხებასთან, მის დამახინჯებასთან, მასზე ზემოქმედებასთან. ზემოქმედება, ანუ უხეში ჩარევა უნდა მოხდეს დედამიწაზე და უნდა შეიცვალოს დედამიწის ლანდშაფტი, უნდა მოხდეს ადამიანის მიერ ბუნებაზე ჩარევა და აი ამ ადგილებში, სადაც ადამიანის ხელი ჩაერევა, უნდა შეწუხდეს აქ ცხოვრები, ყველანაირი სახის ეკოსისტემები, მცენარეები, ცხოველები, ფრინველები. უნდა დაიხოცონ ისინი, ან ცუდ გარემოში აღმოჩნდნენ და მუტაცია განიცადონ და ერთი სიტყვით ისინი არ იქცევიან უსაფრთხო გარემოში. ჩვენ ხედავთ, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი, აი თუნდაც მარტივი ორ წერტილს შორის გზის მშენებლობის მხრივ, ძალიან ეკონომიურია, ეკოლოგიურია და ის არის ძალიან კარგი სახე და კარგი ჩვენება დედამიწისთვის, მასზე საქმიანობისთვის, მას მინიმალური ჩარევისთვის და
ბუნებასთან და ეკოლოგიასთან მეგობრობისთვის. ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, გავარკვიეთ ეს სერიოზული უპირატესობები, ვისაუბრეთ მახასიათებლებზე, გავარკვიეთ რა ძალიან აღემატება უპირატესობების მხრივ SkyWay-ს ტრანსპორტი, ყველა სხვა სახის პირველი დონის ტრანსპორტს, მაგრამ მოდით ვისაუბრეთ შემოსავლებზეც. რას მოგცემს ეს პროექტი? SkyWay-ს ინოვაციური ტექნოლოგიის პარტნიორები და ინვესტორები. პარტნიორები და ინვესტორები მიიღებენ დივიდენდებს. ნახოთ სლაიდი. კომპანიის ბაზარზე გასვლის შემდეგ თითოეული აქციის ნომინალური ფასი გახდება 1 ამერიკული დოლარი. და თუ ჩვენ დღეს 1 ამერიკულ დოლარად მყიდულობთ 25, 30, 50, 100 აქციას, უყურეთ 1 დოლარი, თითოეული ჩვენი დახარჯული 1 დოლარი გადაიქცევა 25, 30, 50, 100 დოლარად. და ეს იმასთან იქნება დაკავშირებული, თუ რა სახის და როგორ აქციას შევიძენთ, რა სახის აქციის პაკეტებს შევიძენთ. და მაგალითი მოვიყვალოთ, აი ასეთი, დღეს თუ ინვესტორმა 5000 დოლარად შეიძინა 165000 აქცია, ბაზარზე გასვლისას ამ აქციების ღირებულება გახდება 165000 დოლარი. აი მარტივი, აი ასეთი მარტივი მიდგომიდანაც ჩანს, რამხელაზე მეტი თანხის მიღება შეუძლია დღეს დახარჯული 5000 დოლარით, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე. და თქვენ ახლა დაფიქრდით, მეგობრებო, განა რა ბიზნესი შეიძლება დაიწყოთ 5000 დოლარად, რომ ამდენჯერ გაზარდოთ თქვენი კაპიტალი და თქვენი მოგება? თანაც ეს ერთჯერადი შემოსავალი კი არ არის და ერთჯერადი შემოსავალი კი არ იქნება. ეს არის მთელი ცხოვრების განმავლობაში პასიური შემოსავალი დივიდენდების სახით. ანუ ერთხელ, მხოლოდ ერთხელ აკეთებთ ინვესტიციას მომგებიან ტექნოლოგიაში, ბიზნესში. მარტივად რომ თქვათ, საქმეში დგებით მხოლოდ ერთჯერადი ინვესტიციით და მერე უშრომველად, მთელი სიცოცხლის განმავლობაში თქვენ იღებთ ფინანსურ სიკეთეს დივიდენდების სახით. აი თუნდაც ამ ერთი მაჩვენებლიდანაც ჩანს, საუკეთესოდ ჩანს, რამდენად მომგებიანია თანხის სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიაში დაბანდება და იუნესკოს სტრიქტ ტექნოლოგიის კომპანიის ინვესტორობა. თავიდან როცა ამ კომპანიის შესახებ მე გავიგე, მასალები მოვიძიე და გავეცანი, პირველ რიგში მეც ეს მომეწონა და ამიტომ გადავწყვეტი აქ ინვესტირება, თუმცა შემდეგ ძალიან ბევრი რამ მომეწონა, რაც კი გამოხატავდა სერიოზულ უპირატესობას SkyWay-ს ტრანსპორტის მხრიდან. მოდით ახლა ჩამოვთვლი გარდა ყოველწლიური დივიდენდებისა, ანუ ყოველწლიური პასიური შემოსავლისა, რა სიკეთეს მოგიტათ ეს აქციები. მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ აქციების ნაწილი გაყიდოთ და მიღებული თანხა გამოიყენოთ ოჯახის საჭიროებისათვის. იყიდოთ მანქანა, იმოგზაუროთ, ისწავლოთ, შეიძინოთ ახალი, მაგალითად ოჯახისთვის საჭირო ნივთები, ან სულაც ახალი ბიზნესი დაიწყოთ აი ამ აქციების ნაწილით მიღებული თანხედან. ჩადოთ მიზნობრივ და კერძო ლოკალურ პროექტებში. გადაცოლოთ ტოკენებზე, კრიპტოვალუტაზე, ვიცით რომ კრიპტოვალუტა დღეს სერიოზული თემაა და საშუალება გექნებათ, რომ თქვენი აქციები ბაზარზე გასვლისას გადაცოლოთ ტოკენებზე, ნებისმიერ კრიპტოვალუტაში. გააჩუქოთ ან მემკვიდრეობით გადასცეთ თქვენთვის ძვირფას ადამიანებს. ჯერ კიდევ სანამ ბაზარზე გავა, შიდა ბირჟაზევე შეგიძლიათ გაყიდოთ შიდა ბირჟაზე, მიიღოთ გაძიძებული შემოსავლები. ეს იმ შემთხვევაში, თუ კომპანია გამოაცხადებს აქციების უკან შესყიდვას ბაზარში გასვლამდე. დღეს პირად კაბინეტში ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული პროექტები, სხვადასხვა ღირებულების, სხვადასხვა შემადგენლობის, სხვადასხვა აქციების რაოდენობით. ანუ ისეა ეს აქციების პაკეტები დაალაგებული, რომ ყველა შეუძლია აი ამ სიკეთით სარგებლობა. თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ
პაკეტები ღირებულებით $240-დან $150,000-მდე ღირებულებით. აი ასეთი დაბალი ციფრიდან და აი ასეთ მაღალ ციფრამდე ასვლით. კარგად ჩანს, რომ აქციების პაკეტების ყიდვა შეუძლია როგორც მსხვილ ბიზნესმენებს, ისე დაბალი ფინანსური შემოსავლების მქონე ადამიანებს. და წარმოიდგინეთ სოციალურად დაუცველ ადამიანებსაც კი, თუ კი მოიმდომებენ. აქედან გამომდინარე, დღესვე ჯობს გააკეთოთ არჩევანი თქვენი და თქვენი ოჯახის სასარგებლოდ. დარეგისტრირდით, თქვენს პირად კაბინეტში აარჩიეთ თქვენთვის მისაღები აქციების პაკეტი. გადაიხადეთ სროლი, გადახდით ან გააფორმეთ ხუთივანი განვადება და ნაწილ-ნაწილ დაფარეთ აქციების ღირებულება. აი როცა უკვე სრულად გადაიხდით პაკეტის თანხას, გაიფორმეთ საკუთრებაში და გამოიძახეთ საკუთრების დამადასტურებელი სერტიფიკატი. საკუთრების დამადასტურებელი სერტიფიკატს აი ასეთი სახე, ის რეგისტრირებული არის რეესტრში და ამით თქვენ გარანტირებული ხართ მიიღოთ დივიდენდები, როცა კომპანია დაიწყებს მათ გაცემას. გარდა ინვესტირებისა, ხო, ინვესტირების პარალელურად შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ პარტნიორულ პროგრამაში და აი ახლავე დღესვე სანამ ბაზარზე გავა კომპანია, აქვე გამოიმუშაოთ ბონუსები. დღეს მდგომარეობით SkyWay-ს კომუნის გამოცხადებული აქვს ჩელენჯი, შეჯიბრება და შეგიძლიათ ჩაერთოთ აი ამ შეჯიბრში. მიიღოთ სხვადასხვა სახეობის უამრავი პრიზი, გაიმარჯვებოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა და აიმაღლოთ თქვენი კვალიფიკაცია. თუ ხართ პარტნიორი, მხოლოდ გახდეთ ლიდერი, მასტერი, შემდეგ შეძლიათ გახდეთ ექსპერტი. თქვენი შრომით, თქვენი ინვესტიციების მოზიდვით ეს ყველაფერი შესაძლებელია, მეგობრებო. ჩვენს ასე გავხდეთ ექსპერტები, ასე ვიშრომეთ SkyWay-ს კომუნიტში, ასე ავიმაღლეთ კვალიფიკაცია და ასე გვცემს პატეს დღეს ჩვენი SkyWay-ს ერთიანი მეგობრული ოჯახი. თუმცა ჩვენ კვალიფიკაციის გარეშე ერთმანეთს ყველას ძალიან დიდ პატეს ვცემთ. დღეს საქართველოში საკმაოდ დიდი გუნდი ყავს SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიას. მას მხარს უჭერს და ინვესტირება გაკეთებული აქვს 2000-ზე მეტ ადამიანს. ეს საკმაოდ დიდი ოჯახია, მეგობრებო. ფუნქციონირებს რეგიონალური განვითარების ლიდერთა საბჭო. SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიით დაინტერესებულ ყოველ მსურველს, ყოველ ახალ ინვესტორს, ჩვენ პარტნიორს ვიწევთ ჩვენთან. ლიდერთა საბჭოში ხვდებით მეგობრულად და ყველანაირად ხელს ვუწყობთ განვითარებისათვის. არაც შეეხება იმას, თუ რომელ ეტაპზე ვართ დღეს SkyWay-ს კომპანია, SkyWay-ს კომუნიტის და UNESCO Strength Technology დღეს არის განვითარების მე-15 გადამწყვეტ ეტაპზე გადადის. ჩვენი კომპანია და ჩვენი ინოვაციური სიმებიანი ტექნოლოგია ემზადება ბაზარზე გასასვლელად. მზადდება სერიოზული პროექტები. მუშაობა მიდის ყველა მიმართულებით. ახალი ქვეყნები ერთვებიან ტექნოლოგიაში. იწყება ახალი პროექტების და გზების მშენებლობები. ვითარდებით და უახლოვდებით ჩვენს მიზნებს. ასეთი მნიშვნელობის შემოთავაზებები ხშირად არ ხდება ცხოვრებაში. ახლა მეგობრებო, ზუსტად ახლა გმართებთ, გაითვალისწინოთ თქვენი შემდგომი ნაბიჯები. არ დააგვიანოთ შემოთავაზებული აი ეს შესაძლებლობების მიღება და გამოყენება. იმიტომ რომ სულ ახლა მომავალში გქონდეთ მყარი ფინანსური მდგომარეობა და SkyWay-ს კომიუნიტიდან ერთად განახორციელოთ თქვენი მიზნები და ოცნებები. ეს არის ჩვენი კომპანიის ლოგო და დასახელება UNESCO Strength Technologies, რომელთანაც მუშაობს SkyWay-ს კომიუნიტი, ანუ ჩვენ პარტნიორული სისტემით მუშაობთ ადამიანები, ვავითარებთ ამ ტექნოლოგიას და მხარს უჭერთ ინოვაციური ტექნოლოგიის განვითარებას. ჯერ კიდევ, აი მე გამოკეთილად გეტყვით, რომ ჯერ კიდევ არის SkyWay-ს სიმებიან ინოვაციურ ტექნოლოგიის განვითარების პროექტში ჩართვის დრო და საშუალება. თქვენზე არის
რომ გააეცნოთ იუნიცკი სტრინგ ტექნოლოგიის კომპანიას, ასევე SkyWay-ს კომიუნიტის შემოთავაზებებს. მხარი დაუჭიროთ მას, მოიძიოთ სახსრები, მოსინჯეთ და შეიძინეთ აქციების პაკეტები. ეს იქნება საუკეთესო გადაწყვეტილება თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის, თქვენი შემდგომი ფინანსური უზრუნველყოფისთვის. მეგობრებო, დღეს ამით მინდა დაგემშვიდობოთ, თუმცა სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მინდა გადავხედო, არის თუ არა შეკითხვები დღეს ჩატში. ახლავე დღეს ჩატში შეკითხვები არ არის. შესაძლებელია შემდეგ დაგებადოთ შეკითხვები, ან შენიშნები, ან სურვილები, ან როდესაც YouTube არხზე იქნება ეს პრეზენტაცია. აი იქ, ვინც მოისმენს, მათ დაებადოს ეს შეკითხვები და შენიშნები და წინადადებები. ამიტომ მე აქ ვტოვებ ჩემს კორპორატიულ ელექტრონულ ფოსტას. შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, მომწეროთ აქ ნებისმიერი თქვენთვის მნიშვნელოვანი საკითხი, შეკითხვა, შენიშნვა, სურვილი და მე მასზე გიპასუხებ შემდეგ ვებინარზე. დღეს კი ამით გემშვიდობებით. კარგად გრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ, დიდ წარმატებებს. კარგად.